გვეზეიმება იმიტომ რომ ეს არის ჩვენი სახელმწიფოს ეროვნულობის კულტურის და ჩვენი ოჯახების ზეიმი გილოს ლოუდოცავ ყველას ქართული თეატრის დღეს და მე საერთოდ ასე მჩვენია რომ ოდესაც დღესასწაულია და ჩვენი დღეა თეატრალური თეატრის სფეროში ვინც მოღვაწეობთ და მუშაობთ და რაღაცას ქმნით მე მგონია სწორედ ამ დღეს უნდა ვთქვათ ის რომ ბევრი გამოწვევა აქვს დღეს და ბევრი როგორ ვითხრათ ესეთი არასასიამოვნო მომენტი ქართულ თეატრში მხრივ რომ ჩვენ ცოტათი ჩამოვრჩით მსოფლიო თეატრალურ დინებებს, ასე ვთქვათ და მე მგონია რომ ამას აუცილებლად ჭირდება ორჯერ მეტი უფრო საერთაშორისო ურთიერთობები ძალიან ცნობილი რეჟისორების ჩამოყვანა. სრულიად ერის დამსახურება რომ საქართველოში აღინიშნება ქართული თეატრის დღე. უამრავ ქვეყანაში არ არსებობს მაგალითად ესტონური თეატრის დღე, არ არსებობს ლიტვური თეატრის დღე. ქართული თეატრის დამსახურება, მისი ბიოგრაფიის, მისი მოღვაწეების, იმ ადამიანების დამსახურება, ვინ ჩვენამდე მოიტანა ეს თეატრი, რომ საქართველოში ეს დღესასწაული გაჩნდა, თავისთავად ცხადყოფს იმ მნიშვნელობაზე, რა მნიშვნელობის იყო საზოგადოდ ქართული თეატრი ერისთვის და ვერისთვის. დღევანდელ დღეს გლობალიზაციის პირობებში, რა თქმა უნდა, ქართული თეატრი არის ჩვენი ქართული იდენტობის ერთ-ერთი პირველთაგანი და მე მგონი ძალიან აქტიური გამომხატველი.